სექსუალური უცირესობების რეკლამირების წინააღმდეგი. უფლებების დაცვა არის ერთი. თუ ირღვევა ვინმეს უფლება, ის უფლება უნდა დაიცვა. რეკლამირება არის ამა თუ იმ საქმიანობის, ამა თუ იმ ცხოვრების წესის რეკლამირება, მოწოდება, რომ ამას შენც ასე გააკეთე, შენც შეიძინე ეს, შენც მოიქეცი ასე. აი ეს არის რეკლამირება. სახალხო დამცველისთვის პრიორიტეტული უნდა იყოს ნებისმიერი ადამიანის უფლებების დაცვა. მიუხედავად იმისა, ვინ არის ეს ადამიანი, ვის მიეკუთვნება, რა ჯგუფს მიეკუთვნება, უმრავლესობას, უმცირესობას, ამას მნიშვნელობა უნდა ქონდეს. ყველა ადამიანის უფლებებს უნდა იცავდეს ერთნაირად. ყველა ადამიანს აქვს უფლება თქვას, ვინ არის, გამოვიდეს და აღიაროს, რაც არის. რა თქმა უნდა, მე რო ვარ ლევან ბერძენიშვილი, თუ ეს ნიშნავს მაგალითად რაღაცის რეკლამირებას, ამით მე თენგიზი ვერ გახდები, მე ისევ ლევან ბერძენიშვილი ვიქნები. მე არ მიმაჩნია არავის მიერ თავისი უფლებების დაცვის ბრძოლა რეკლამად და ვირასის გადაბირების მცდელობად. მე არ მიმაჩნია, მაგრამ არის განსხვავებული მოსაზრებები ამ საკითხზე. მე არ ვიზიარებ იმ მოსაზრებას, რომ ჩვენ უნდა დავმალოთ უმცირესობის წევრები, მათ შორის უნდა დავმალოთ ეთნიკური უმცირესობის წევრები, თუმცა არ გვყავს სექსუალური უმცირესობის წევრები, ჩვენ უნდა დავიცვათ ყველას უფლება. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ამ დროს დაგვავიწყდეს სხვა ყველაფერი. ყველას უფლების დაცვა არის ამოცანა. ამიტომ ჩვენ გვჭირდება ისეთი გაწონასწორებული სახალხო დამცველი, რომელსაც არ ექნება აკრიატება რომელიმე ერთი ჯგუფის მისამართით. აი ლორდ კიფანიძეზე ამ კუთხით რა სიტყვით? მისი განცხადება. ლორდ კიფანიძე არის ერთ-ერთი კანდიდატი, თუ კი იქნება წესების დაცვით შემოსული მისი, ისე იქნება განხილული და იქ ვიტყვით რაც სათქმელი არის. და ისე წინასწარ შემიძლია გითხრათ, რომ მე მას სახალხო დამცველად ვერ ხედავ. პირადად მე. და არასამთავრობო ორგანიზაციების დაჩაგვრის და გრანტი ჭამიებად გამოცხადების პროცესს მიმაჩნია სამარცხვინო პროცესად. მადლობის მაგივრად ისე ამდენ როგორც იქნა რაღაცნაირად სექტორი ყალიბდება და მადლობის მაგივრად ახლა დავაშინოთ და მით უმეტეს ვაგზნობინოთ, რომ თითქოს ახალხელის უფლებას ამ პრობლემა აქვს სექტორთან, არ არის სწორი. ამიტომ ლოტჩიფანიძესთან პირადად იმდენი პრეტენზია არ მაქვს, რამდენიც ლოტჩიფანიძის პრომოუტერებთან მაქვს სერიოზული პრეტენზიები, მათ შორის ჩემს მეგობარ ძველ მეგობარ შალვა რამიშვილთან, რომელიც რაღაც სპეციფიკურ გზას დაადგა ამ საკითხში. პრიორიტეტული უნდა იყოს ყველა ის პრობლემა დაკავშირებული ადამიანის უფლებების დაცვასთან თუ შელახვასთან, რომელიც აქტუალურია ქვეყანაში. რა თქმა უნდა, ნებისმიერი საკითხი სულაც რომ არ იყოს აქტუალური და თეორიულად იყოს მნიშვნელოვანი, ისიც უნდა ხდებოდეს თვალსაჩინოში. პირველ რიგში ქვეყანაში რა პრობლემებს დგას, ის უნდა იყოს მუდმივი ყურადღების ცენტრში და მარტო ციხის პრობლემები არ დგას ქვეყანაში. ადამიანის უფლების დაცვის კუთხით, ქვეყნის დემოკრატიზაციის კუთხით, ციხის გარეთ რა ხდება, პოლიტიკაში რა ხდება, რელიგიურ წრეებს შორის რა ხდება, ეთნიკურ წრეებს შორის რა ხდება, გნებავთ ორიენტაციის, სხვადასხვა სექსუალური ორიენტაციის ადამიანებს შორის რა ხდება. ეს ყველაფერი არის ადამიანის უფლების საკითხი. ანუ თქვენ რამდენად იქნება მნიშვნელოვანი ხმის მიცემის, რომ ის ანუ რამდენად აქცევს სახალხო დამცველი ყურადღება სექსუალური უმცირესობების უფლებების დაცვის საკითხს? ყველაფერი კომპლექსში იქნება ჩემთვის მნიშვნელოვანი. თქვენ რა ამედია საშუალებას? მეტყვით. მათ შორის ესეც, ანუ ყველაფერი. რა უნდა იყოს ადამიან, რომელიც ამ ადამიანის უფლებებს ყველა ფუნდამენტურ უფლებებს და დავაშლებს.